Trebuie municipalitatea să cămge bil marobi zângoine, dar zem tras administrațiul și nu bise xodomata darbași cămge obis. Tanam și robleb samsa xuris uprose bizarut ina. Robi zângoine, dar discatat zvote lebit administrațiul samsa xuris uprosi sapiu bojorșuile kneba. Sapinanso sapiu ujeto samsa xuris Georgi Kakoshi zeoxlam zvandeleps. Economic este da cone bise martu samsa xuris uprosat alego panciul zedainișna. Infrastructuri se da ketil moț obis samsa xuris Temur Kublashvili uxlam zvandeleps. Sedam xedulubis da arhitecturi samsa xuris uprosi stanam debaba Sergo Ugrhelizem Daigava, Nili Karelma Jamrtelobisa da socialuri dațvi samsahuri Chaibara, Kanatslebis culturi, sporti sa da halgazrul sakmeta samsahuri uprosi Aleko Bibilashvili ikneba, Samkhedro Aghritskhobisa da gatsoevi samsahuri uprosat Kvav David Abashidze dainishna, kholo Khanzarsa tsinaghmdego samsahuris isep Kakhaberg Khetsuriani khelmtsvanelebs, Gamgeblis ganzghadebit qvelaze motkhonadi samsahurebis mushaobis efektorobis gazrdes tvalsazrisit, aseve sheikna ganqopilebebi, sul shekhvnelia khuti ganqopileba, tsaromadgelita coordonatii განყოფილება, auditis და კონტროლის სახელმწიფო შესყიდვების, ინფრასტრუქტურის განყოფილებები და ასევე სოციალურ საკითხთა განყოფილება. Აქედან სამი განყოფილების უფროსი უკვე დანიშნულია. Სოციალურ საკითხთა განყოფილებას კახა ბოჯორიშვილი ხელმძღვანელებს. Სახელმწიფო შესყიდვების განყოფილებას ჯონდო ქასრაშვილი, ხოლო ინფრასტრუქტურის განყოფილების უფროსი ზაზა ზოსიაშვილი იქნება. Ჩემი მიდგომა ამ საკითხების მიმართ იყო ერთმნიშვნელოვანი. Ესე იგი, პროფესიონალური ნიშნით შეჩევა ადამიანების მეორე იყო ესე იგი წესიერების მხრივ, მოწოდების მხრივ და ის ადამიანები, ვინც მე შევარჩიე, მინდა გითხრათ, რომ ქართული ოცნება კოალიციის საუკეთესო ნაწილ წარმოადგენდა, როცა ჩვენ ჩავებით თვითმართველობის არჩევნებში. ეს არის გამოცდილი ხალხი, ბრძოლისუნარიანი ხალხი, კეთილსინდისიერად საპირისპირებელი ხალხი და მე მიმაჩნია, რომ პირველ ამოცანას, რომელიც ჩემს წინაშე შეიძლება როგორც გამგებლის, კარგად გავართვი თავი და რატომ. ყველა კითხვას, რომელიც იბადებოდა ქალაქში და ინტერესს უყურებს ახლა ქალაქი ამ გადაადგილებებს გამგებლებსთან დაკავშირებით, გავეცი პასუხი, რომ აქ არ არსებობს ნეპოტიზმის ნიშნები, ნათესავის, მეგობრის, ნათლიმამობის პრინციპით შერჩეული ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ წამოწეული არიან წინ. Ადამიანები, ვინც ამას იმსახურებენ და ხელმძღვანელობთ პრინციპით. Უპირველესად ქალაქის ინტერესები, უპირველესად ტყიბულის ინტერესები, უპირველესად ოკრების ინტერესები. Აი ზუსტად ამ ნიშნით შევარჩიეთ და შეგვიძლია თამამად, შემიძლია თამამად თქვა, რომ დღეს ამაყი ვარ შერჩეული გუნდით. Მე განუცხადე ყველა გუნდის წევრს, რომ ეს დანაწევრება აქ რომ ვინმე უკეთესია ან ვინმე უარესია, აქ გუნდური პრინციპია, ჩვენ მოვდივართ ერთად და უნდა ვიმუშაოთ ერთი მიზნისთვის და თუ რაიმე შეცდომა მოგვივიდა, ყველა ვაგეთ აბსოლუტურად პასუხს. Რაც შეეხება გამგებლის მოადგილებს, ეს ადგილები ჯერჯერობით კვლავ ვაკანტური რჩება, თუმცა ერთ-ერთი მოადგილის პოსტ სავარაუდოდ ჩალბა გაბრიაძე დაიკავებს, ხოლო მეორე მოადგილის თანამდებობაზე რამდენიმე კანდიდატი განიხილება.